ორობითი კოდის 16-ბიტში დეშიფრატორი, უფრო სწორად ეს არ არის 16-ბიტი, მაგრამ 16-ბიტი კოდის 16 ერთეულში დეშიფრატორი მუშაობს. შემდეგნაირად, შესასვლელზე მიწოდებული კოდი ორობითი აესახება 10-ბიტში გამოსასვლელზე. შესასვლელზე გვაქვს მიწოდებული სიდიდე 2, გამოსასვლელზეც მეორე გამოსასვლელზე გვაქვს ერთიანი. თუ დაუშვათ მივაწოდებდით სიდიდეს 10, შესაბამისად აქაც A გამოსასვლელზე, რაც 16-ბიტში უკვე ნიშნავს 10, გვექნებოდა ერთიანი. 11 შემთხვევაში თავისთავად ცხადია B გამოსასვლელზე გვექნებოდა და ასე შემდეგ. გვაქვს ერთი ესეთი შესასვლელი enable, ანუ ნებართვის შესასვლელი, რომელსაც თუ დავაყენებთ ერთიანში, ყველა გამოსასვლელი დადგება ერთიანში, ეს ნიშნავს, რომ დეშიფრაცია არ ხდება და დეშიფრატორის გამოსასვლელი გადაყვანილია ერთიანის მდგომარეობაში. რატომ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ასე თავამად, რომ აქ ერთიანით ხდება ეს? დავაკვირდეთ შესასვლელზე ინვერსიის ნიშანს, რაც ნიშნავს, რომ ნებართვა მიეცემა მხოლოდ და მხოლოდ ნულის მიწოდების შემთხვევაში. მეორე შესასვლელი გვაქვს საერთოდ გამოსასვლელის ფიქსირების, ანუ აქ თუ მივცემთ ახლა ჩვეულებრივად ნებართვას და ვხედავთ, რომ შესასვლელზე აყენია რაღაც გარკვეული კოდი და მისი შესაბამისი აყენია გამოსასვლელზე, აი აქ ერთიანი. აქ ამ შესასვლელის ერთიანში გადაყვანით, ანუ ფიქსაცია გამოსასვლელის მნიშვნელობის ფიქსაციის ჩართვით, შესასვლელზე კოდის ცვლილება არ გამოიწვევს გამოსასვლელზე კოდის ცვლილებას. და ვხედავთ კიდევაც, რომ გამოსასვლელზე როგორც ჰქონდა გამოსასვლელი B-ზე, ისე დარჩა.